აღდგომიდან მეორე თომას კვირას საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია კვირაცხოვლობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით საპატრიარქო ტახტისმოსაყდრემ, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ, ყველა წმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სხვა სასულიერო პირებთან ერთად სადღესასწაულო ლიტურგია აღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა მრევლს ქადაგებით მიმართა. ასევე დალოცა საპატრიარქოსთან არსებული რუსთავის მორწმუნე ქალთა საზოგადოება და გელუტაშვილების გვარი. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა ჩვენთან არს მერ. ძვირფასო, მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს გახლავთ კვირაცხოვლობა და გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევას. შეგვეციოს ჩვენ და მთელ საქართველოს მისი დალოცვა. დღეს სახარება მოგვითხრობს, რომ უფლის მტვრეთით აღდგომის პირველივე დღეს იგი ეცხადება თავის მოციქულებს, რომელთა შორის არ იმყოფებოდა თომა მოციქული. შემდეგ, როდესაც მოციქულებმა მოუთხრეს ეს თომას ამ გამოცხადების შესახებ, თომა დამწუხრდა, რომ არ იმყოფებოდა მათთან ერთად და თქვა ესეთი სიტყვები, რომ სანამ არ შევეხებიო ჩემი ხელით მის ნალურს მნევს და მის ჭრილობებს, მე არ ვირწმუნებ მის პრეთით აღდგომას. და მას შემდეგ ხალხში გავრცელდა კიდევაც ესეთი გამოთქმა, რომ აი ურწმუნო თომა იტყვიან ხოლმე ადამიანს. მაგრამ სინამდვილეში ეს არც თუ სამართლიანია თომა მოციქულის მიმართებით, იმიტომ რომ წმინდა წერილიდან ვიცით ჩვენ, რომ იგი იყო ძალიანაც მორწმუნე, მოშურნე, ერთ-ერთი ყველაზე მოშურნე და ვაჟკაცური ადამიანი და ერთგული უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. მაშ რატომ უპასუხა ესე მოციქულებს? ეს სულაც არ არის გასაკვირი ჩვენთვის, იმიტომ რომ მოციქულებმა მოუთხრეს ისეთი გამოცდილების შესახებ, რომელიც მანამდე არც მათთვის იყო ნაცნობი, არც თომა მოციქულისთვის. ეს არის მტვრეთით აღდგომილ იესო ქრისტესთან ურთიერთობა, მასთან შეხვედრა. უცხო იყო ეს მათთვის, ახალი იყო. და თომამ, თუ შეიძლება ესე ითქვას, ბავშვურად გამოხატა ეს. ანუ ვიმეორებ, ურწმუნო კი არიყო, არამედ აი ეს გამოხატა მისი მოშურნეობა, მისი გულის ტკივილი, რომ ნაკლული აღმოჩნდა, ნუ გეშს რომ მოაკლდა. და ესე თქვა, რომ აი მე თუ არ დავინახავ ჩემი თვალით, არ შევეხები მას, არ ვირწმუნებ. და მართლაც ერთი კვირის შემდეგ, როდესაც კვლავ გამოეცხადა უფალი მოციქულებს, უკვე თომას იმყოფებოდა მათთან ერთად და უფალი უკვე თომას მიმართავს. მოდი თომა და გაიხსნის თავის შესამოსელს და ეტყვის, რომ მოდი და შემეხე, შეეხე ჩემს ჭრილობებს, ჩემს ნალურს მევს. და რა თქმა უნდა, ეს თომას აღარ ჭირდება შეხება ქრისტეს სხეულისა, არამედ ის უმალვე აღიარებს მას ღმერთად და იტყვის, რომ უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. აი ესეთი სახარებაა დღეს. და რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ იმას, რომ ეს უფალმა იესო ქრისტემ განგებულებითად მოაწყო ესე, რომ მომხდარიყო, როგორც ყველაფერი, რაც დაკავშირებულია მასთან და მის წმინდა ეკლესიასთან. იმისთვის, რომ გაკვეთილი მიეცა მოციქულებისთვისაც, თომასთვისაც და ყოველი ჩვენგანისთვისაც. იმიტომ რომ, როგორც იცით, თქვენ მოციქულები ემზადებოდნენ მთელს იმჟამინდელ სამყაროში საქადაგებლად, მათ უნდა მოენადირათ ადამიანები ქრისტესთვის, მიეყვანათ ქრისტესთან, რომ მარადიულად უფალში ყოფილიყვნენ ისინი. და ამიტომ
am adamianta șoris, atcum am dat icunen, uhuela iseti, visat scristi aruna haus. Amit o am văzut supali, este citrus. Da, ce ens rat cum am dat, ce ens arguina haus supali. Da, amit o am văzut am citrus supali, rom. Rak ișen me mihile, amit o mitzame, da net ararian, romelta arvu hilavar, da mainz mitzame be. Hesuka ce engue hiba. Rom ჩვენ sarguina haus supali, ჩვენ mravali, ჩვენ tagani arts, Ierusalim și iar aris napopi, magra mesula sarguișlis, ჩვენ imași, rom șinagani tvalit, ta ჩვენ irtsmenit, și uhteta vihilot upali. Ratom, imitom rom, suli erit schovrebistis, un taures iaris, adamianis, gulis tgomare upa. Guli e saris, ჩვენი Ucudavi suli, guls vucodeb, ჩვენ mase, centria, ჩვენი sulisa. Da, ai mtavari aris am guls și rahteba. Upal sundarom, ჩვენი gulit mivigot, vela peri israz, Iesu Kristem, ikada gada moitana. Tore gare gnulat, ratkma unda, șeleba, adamianva, istalos, șesaniș navik ceva, kargi ahzrdis, meșueobit, estalian kargia, Da, ყველას მოსწონს ზრდილობიანი და დახვეწილი ადამიანი და არავის არ მოსწონს უტიფარი და გაუზრდელი ადამიანი. Მაგრამ ეს არ არის საკმარისი. Იმისთვის რომ უფალი გამოგვეცხადოს ჩვენ და სათნო ვიყოთ უფლისთვის. Როგორც თომამ თქვა, რაც თქვა, რომ თუ არ დავინახავ, არ ვირწმუნებო, მე როგორც მოგახსენებ, შინაგანად მას სინამდვილეში ჰქონდა დიდი მისწრაფება, ტოლვა იმისკენ, რომ უფალს შეხვედროდა. Da დღეს მრავალი ადამიანი ასე ფიქრობს, ოღონდ აი ამ ტოლვის გარეშე. Სანამ არ ნახავ, სანამ არ შევეხები, მე არ ვირწმუნებ. Და უფალმა ეს სიტყვები რო თქვა, რომ ნეტ არ არიან, ვისაც არ ვუხილავარ და მაინც ვრწმენე, ამით უფალი გვეუბნება, რომ არსებობს უფრო მაღალი დონის შემეცნება. Ვიდრე ჩვენი გრძნობითი ორგანოების მიერ მიღებული ცოდნა. Გრძნობითი ორგანოები ეს არის შეხება, ყნოსვა, მზერა, სმენა, დაგემოვნება. Და მართლაც თუ ადამიანი იმეცნებს, სწავლობს ამ სამყაროს მარტო აი ამ გრძნობების მეშვეობით, ესე იგი წარმოიდგინეთ როგორი ღარიბია ადამიანის ცოდნა. Ეს ნიშნავს, რომ უარყოფილია და უკუგდებულია მთელი სფერო სულიერი მოღვაწეობის, გონითი, ჭრეტელობითი მოღვაწეობის, ღვთისმეტყველება, ის სფერო, სადაც ადამიანი აზროვნებს, ხელოვნების სფერო, რომელიც არ იზომება, არც იწონება, არც შემოიფარგლება მხოლოდ აი ამ გრძნობითი ორგანოების ცოდნით. Ეს ცოდნაც, რა თქმა უნდა, საჭიროა, მაგრამ არ არის საკმარისი. Თუ ამაზე დაიყვანება მთელი ცოდნა ადამიანის, რომ თუ არ შევხედავ, არ ვირწმუნებ, მაშინ, აი როგორც ერთ-ერთმა საეკლესიო მოღვაწემ თქვა, რომ ეს იგივეაო, რომ ფერწერული ტილოს მშვენიერება შევაფასოთ საღებავების ანალიზის, ქიმიური ანალიზის მეშვეობით. აი ესეთი გაუბრალოება. ამიტომაც ამბობს უფალი, რომ რწმენა ეს არის უმაღლესი, უფრო მაღალი შემეცნების გზა, ცოდნის გზა, სადაც ადამიანს ეხსნება ეს სულიერი რეალობა, ეცხადება უფალი, სადაც ადამიანი ხედავს და გრძნობს, უხილავს სულიწმინდას. აი ესეთი საოცარი სახარება გახლავთ დღეს. აი მრწმენის გარეშე ვერც ერთი ადამიანი ვერ ცოცხლობს სინამდვილეში. ზოგი ვერ საცნობიერებს ამას, მაგრამ სინამდვილეში ყველას რაღაცის ან ვიღაცის სწამს. Უბრალოდ საქმე იმაშია, ვის რწმენა არის უფრო მართებული და ღვთისთვის სათნო. Da, am saharebidan, kidev chans is rom upali Iesu Khriste zrunavs aramarto Tomastvis am shemtkhovashi, aramet qvela chvenganistvis. Ai rogorc upali gamoetskhada, rom Tomas romasats tsquroda uplis khilva, aseve mzadaris upali qvela adamians uklebliv misses rtsmena da gamoetskhados, vins moindomebs teli gulit mastan siakhloves mis shemetsnebas. Ratom, imitom rom upals uqvars qvela adamiani.
და თუ შეიძლება ჩვენც ესეთი ადამიანური ენით გადმოვცეთ, უფალს ენატრება ჩვენთან ყოფნა, ჩვენთან ურთიერთობა, იმდენად გუყვარვართ ჩვენ, ეს ჩვენს შილად გვავიწყდეთ. Imas venatrebit, mas unda ჩვენთან ყოფნა, ჩვენთან ურთიერთობა, mas unda რომ ჩვენ გამოსწორდეთ, ჩვენი ცხოვრება გამოსწორდეს, mas unda რომ ჩვენც ვიყოთ მოსიყვარულენი, მასავით, მოწყალენი, კეთილი, მობიერნი. Და ელოდება სულ გრძელად ამ ჩვენს გამოსწორებას, რომ ჩვენ შევწყვეთ ცოდვილ ცხოვრებას. Აი როგორც დედა ენდობა, მიუხედავად იმისა, შვილი როგორიც არ უნდა იყოს, ესეთი დაცემული, მაინც იმეც არ კარგავს დედობრივი სიყვარული და ელოდება და მაინც უყვარს და აი ესე არის ღმერთიც. Და იგი მოითხოვს, რა თქმა უნდა, როგორც ყოველი დედა და ყოველი მშობელი, საპასუხო სიყვარულს. ასე რომ ჩვენ როცა მივმართავთ ღმერთს ხშირად, მასაც უხარი, იგი ხარობს ჩვენი ლოცვით. Tu ești lozo, aris, da, puznebuli, sarcim, baze, da, ce s-a pasul cu sipalozo. Mertma da, gloci, aga harot, aga zlirot, kilo sau kide vertical, drevon del dres, da, vaxov de ses, racie, im tuhat, vom amuciculos. Da, vaxov de srom, hovotism zataris, migvigos, da, hovotism zataris, da, elodeba, ce s-a șemobruneba, supali, ce s-a Iesu Christe. Რომლის არ დიდება პატივი და თაყვანისცემა უკონისამდე. ამინ. დღეს ჩვენ ვლოცავთ საპატრიარქოსთან არსებულ რუსთავის მორწმუნე ქალთა საზოგადოებას, რომლის დაფუძნების 20 წლის თავი გახლავთ დღეს. ხელმძღვანელი არის ქალბატონი ზაირა ძირკველაშვილი. მერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ და გაგაძლიეროთ. დღეს ასევე ილოცება გელუტაშვილების გვარი. მერთმა გაგახაროთ, გაგამრავლოთ და გაგაზნიეროთ. ჩვენთან არს მერთ.